აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებიდან საქართველო 1 ჰექტარზე გამოყენებული პესტიციდების რაოდენობით მოწინავე პოზიციაზეა. FAO-ს შეფასებით 2020 წელს საქართველომ 1 ჰექტარზე ყველაზე მეტი 6.26 მიასედი კილოგრამი პესტიციდი გამოიყენა. მაშინ როცა მსოფლიოში პესტიციდების გამოყენების საშუალო მაჩვენებელი ჰექტარზე 1.8 მიათედი კილოგრამია. ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის 2023 წლის ინდექსის მიხედვით 1 ჰექტარზე 1.74 მიასედი კილოგრამი პესტიციდი გამოიყენა მოლდოვამ, 1.27 მიასედი კილოგრამი სომხეთმა. აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნებმა 1 ჰექტარზე 1 კილოგრამზე ნაკლები პესტიციდები გამოიყენეს. ამ მხრივ ყველაზე მდგრადი სოფლის მეურნეობა აზერბაიჯანს ჰქონდა, სადაც მისი მოხმარება ჰექტარზე 0.23 მიასედ კილოგრამს შეადგენს. პესტიციდების ერთსულ მოსახლეზე მოხმარების თვალსაზრისით ყველაზე დიდი მოთხოვნა 0.83 მიასედი კილოგრამი მოლდოვაში დაფიქსირდა, მას მოსდევს საქართველო 0.72 მიასედი კილოგრამით, უკრაინა 0.56 მიასედი კილოგრამით, ბელარუსი 0.59 მიასედი კილოგრამით, სომხეთი 0.22, აზერბაიჯანი კი 0.5 მიასედი კილოგრამით. რამდენად საგანგაშოა საქართველოს მაჩვენებელი და როგორ ვითარდება ორგანული მეურნეობა ქვეყანაში? მარიამ ჯორჯაძესთან გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ელკანას დირექტორი გვერთვება ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ გამონახეთ დრო და ამ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროდ გვერთდებით. მოგესალმებით, იმედია გესმით ჩემი ხმა. კიკი მესმის. მარიამ, ეხლა ჩვენ დავასახელეთ ის მაჩვენებლები, რომელიც აქვს მათ შორის რეგიონის. ეს ის მაჩვენებელია, რომლის შესახებაც ჩვენი ორგანიზაცია უკვე წელიწადზე მეტია საუბრობს. ეს მაჩვენებლები FAO-ს სტატში გამოქვეყნდა. ну 20-20-ის მონაცემებზე გაგარიშზე საუბარი, შემდგომი მონაცემებიც იყო 20-21-ის და მე მგონი 20-22-ისაც რამდენადაც მახსოვს. ბოლო შედეგებით იქ არის 2.7-ჯერ მეტია ჩვენთან მსოფლიო საშუალოზე გამოყენება. უბრალოდ თქვათ, თქვენს სტუდიაშიც ვისაუბრე მე ამის თაობაზე, როდესაც აგროტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებით ვიყავი მოწვეული, მაშინ თქვი, რომ აი ეს გარემო, რომელიც არის ძალიან დაბინძურებული ჩვენთან, სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, იმიტომ რომ ძალიან მაღალია და ამას ხელს მაღალია გამოყენება ქიმიური პესტიციდების და ამას რაც მთავარია, ხელს უწყობს ზუსტად ის სახელმწიფო პროგრამები, ანუ ჩვენ თვითონ ვიხდით ფულს იმაში, რომ ასე დავაბინძუროთ ჩვენი გარემო. სამწუხაროდ ჩვენთან არის ესეთი გაგება, რომ ეს არის ბიზნესის ხელშეწყობა და ბიზნესის რო სტანდარტების დაცვა ჭირდება და ამ სტანდარტების მიყოლა და როდესაც იგივე დავუშვათ თქვენს გადაცემაში საუბარია იმაზე, რომ მაღალღირებულ გადახდის უნარიანი ტურისტები უნდა შემოვიყვანოთ. ვინ შემოვა ახლა, როდესაც მithumetes ასე იქნება ცნობილი, რომ ჩვენთან ასეთი მაღალია? განსაკუთრებით სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების დაბინძურება, იმიტომ რომ ასე მაღალი რაოდენობის პესტიციდები გამოიყენება. ქალბატონი მარიამ, რამდენად კონტროლდება მათ შორის რა სტანდარტის პესტიციდი შემოდის ქვეყანაში? იმიტომ რომ ხსმენია მათ შორის ფერმერების მხრიდანაც, რომ გაურკვეველია მისი ხარისხი და გადამოწმება, კი ისი მოჰყვება სპეციალური სერტიფიკატი, თუმცა ქვეყანას არ აქვს იმის თუნდაც ლაბორატორიული რესურსი, რომ გადამოწმდეს, რამდენად შეესაბამება მისი ხარისხი იმას, რაც ეს დოკუმენტია ასახული. მართალი გითხრათ, ახლა ზუსტი მონაცემები მაგის შესახებ არ მაქვს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ხშირ შემთხვევაში იგივე გაყიდვის დროსაც დარღვეულია ეტიკეტირების წესი, ასევე ხშირ შემთხვევაში არის ისეთი პრეპარატები, რომელსაც განსაკუთრებით რუსეთიდან შემოდის ისეთი პრეპარატები, რომელსაც აწერია, რომ არის განკუთვნილი ბიოწარმოებაში, მაგრამ მისი აქტიური ნივთიერება ვერ დგინდება, ამიტომ ყოფილა ესეთი შემთხვევები, რომ ან ხელახალ კონვერსიაზე და დამდგარა ფერმერი, იმიტომ რომ გამოიყენა ვითომ და ორგანული სოფლის მეურნეობისთვის განკუთვნილი პესტიციდი და სინამდვილეში ამისი დასტური და ზუსტი სერტიფიკატი არ იყოს. აქ გვაქვს როგორც განათლების პრობლემა, აქ გვაქვს კონტროლის პრობლემა, აქ გვაქვს სტანდარტების დაცვის პრობლემა და ასე შემდეგ. და განსაკუთრებით ისევ მინდა ხაზი გაუსვა ეს სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც აძლევენ
მეურნეებს ვაუჩერებს რომ გამოიყენონ, მაგალითად ცხილის წარმოების პროგრამაში არის აი ეს ვაუჩერები და თვითონ ვინც მეთხილეთა ასოციაციებიდან მე ვიცი რომ ეს ხშირ შემთხვევაში აი ამ პრეპარატებს მეთხილეობაში არ იყენებენ, იყენებენ ბოსტანში, იყენებენ ბოსტანში, იყენებენ სხვა სასოფლო სამეურნეო სამარგულებში. და რომლის გამოყენებაც ამ შემთხვევაში არ შეიძლება, ხო, მის კონკრეტული ასე ვთქვათ კულტურის დოზირება სხვა შეიძლება, ანუ უკონტროლოდ ხდება ამის გამოყენება აბსოლუტურად, ყოველგვარი ცოდნაზე დაფუძნებული არ არის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, მაგალითად იგივე თხილის კულტურა გახდა ინდუსტრიული კულტურა და ხშირ შემთხვევაში არის რომ ის პრეპარატები რომელიც აკრძალულია უცხოეთში ან შეზღუდვას ექვემდებარება, მაგალითად გლიფოზინატები, ხშირად გამოიყენება ახლა აქ იგივე ბალახის მოსასპობად თხილნარში. ეს შემთხვევაში ამ თხილნარსაც აზიანებს, იმიტომ რომ არასწორად არის გამოყენებული. ასევე მინდა ვთქვა, რომ მთელი დასავლეთი საქართველო პრაქტიკულად ჭის წყალს იყენებს და იქიდან აი ამ ზუსტად აი ამ გლიფოზინატებიდან ისეთი მეტაბოლიტები გადადის გრუნტის წყალში. მე ჭის წყლის გამოყენება სასმელად არ შეიძლება. მთელი რიგი გარემოს დაცვითი პრობლემები მოყვება ამას და ჯანმრთელობის პრობლემები მოყვება აი ამ არა სათანადო, არა გაცნობიერებულ გამოყენებას იმ ქიმიური პრეპარატების, რომელიც შემოდის. ხშირ შემთხვევაში შემოდის, იმიტომ რომ სხვაგან, სხვა ქვეყნებში, განსაკუთრებით განვითარებულ ქვეყნებში სტანდარტების დაცვა აუცილებელი, რიგი პრეპარატების გამოყენება იზღუდება და ზუსტად ის პრეპარატები, რომლებიც გამოიდევნება სხვა ბაზრებიდან, შემდგომ შემოდის ჩვენთან და რაც ძალიან სამწუხაროა ხშირ შემთხვევაში ზუსტად სახელმწიფო დაფინანსებებით, იმიტომ რომ ეს ხდება სასოფლო სამეურნეო ბიზნესების განვითარების ეგიდით, რაც აბსოლუტურად არასწორია. ქალბატონო მარიამ, რა შეიძლება გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფომ? სახელმწიფომ რა შეიძლება გააკეთოს? იმიტომ რომ რა შეიძლება გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფომ? ჩვენ ცოტა ხნის წინ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ჩავწერეთ, რომელიც გვეუბნება, რომ იგივე ევროკავშირთან ასე ვთქვათ აღებული ვალდებულების ფარგლებში საქართველო შეიმუშავებს და მუშაობა უკვე მიმდინარეობს კანონ პროექტზე, რომელიც უშუალოდ ქიმიური ნივთიერებების მიმართულებით, რაც შემოდის ქვეყანაში, მოხდება მისი კონტროლი, მათ შორის ტრანზიტიც გაკონტროლდება და ასე შემდეგ. დიახ, გაუცილებელია ასეთი ზომების გატარება, სხვანაირად არ შეიძლება. ჩვენ ვართ კანდიდატის სტატუსით და ევროგაერთიანებაში სხვათა შორის 20-30-ისთვის იგეგმება, რომ 25% სასოფლო სამეურნეო წარმოების უნდა გადავიდეს ბიოწარმოებაზე, ან ორგანულ წარმოებაზე უნდა გადავიდეს. ჩვენ სხვათა შორის მანგარიში, რომელიც ახლა გამოქვეყნდა, ძალიან ძველი მონაცემია საქართველოსი, ქაწერია 0.1% სასოფლო სამეურნეო სამარგულების, ჯერ კიდე შარშან წინდელი, ანუ 20-22-ის მონაცემების მიხედვით 1.3% იყო, ახლა 20-23-ის მონაცემები ჯერჯერობით არ გვაქვს ზუსტი მონაცემი, ახლა მუშავდება და გვექნება, ცოტა უფრო გაზრდილია რაოდენობა იმ სამარგულების, რომლებიც გადასულია ორგანულ ან ბიოწარმოებაზე. კი ბატონო, ევროკავშირის ქვეყნებში რა გამოცდილება აქვს და ჩვენც მოგვიწევს ამ ასე ვთქვათ გამოცდილების გაზიარება, ამ მიმართულებით როგორ რეგულირდება ეს მიმართულება და ასე ვთქვათ ჩვენს შემთხვევაში რა შეიძლება გააკეთოს? ეს განსხვავება არ არის სხვათა შორის. აი, რასაც ასე ჯეროვნად მიუყვებით და ამაში ძალიან გვეხმარება სხვათა შორის სამინისტროს ჯგუფი აკეთება ლაფერაშვილის ხელმძღვანელობით, რომელიც აი კანონმდებლობის თვალსაზრისით ყველაფერი აქ წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს ზუსტად. უბრალოდ შემდგომში ამის დაცვა არ ხდება და ამის გაკონტროლება არ ხდება. მართალია სახელმწიფომ შემოიღო ორგანული წარმოების ხელშეწყობის პროგრამა, მაგრამ ჩვენ მივწერეთ ამის თაობაზე, ის არარელევანტურია, იმიტომ რომ არ აფინანსებს
იმ პერიოდის გან რაღაც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში რიგი პრობლემები აქვს ამ პროგრამას, ამიტომ მაინდამაინც დიდ ხელშეწყობას ამხრივ ჯერჯერობით ვერ ვხედავთ. ქონდა სამინისტროსთან საუბარი ამის თაობაზე, იყო საუბარი, რომ შეიცვლება პროგრამის განსაზღვრული პუნქტები, მაგრამ ჯერჯერობით სიახლე ამხრივ არ. რა შეიძლება შეიცვალოს ამ პროგრამაში, იმიტომ რომ იყვნენ გარკვეული ფერმერები, რომლებიც იყვნენ ბენეფიციარები ამ სახელმწიფო პროგრამის? აი, რა ნაწილში საჭიროებს დახვეწას და რა შეიძლება შეიცვალოს, რაზე საუბრობთ სამინისტროსთან? ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჯერ ერთი აუცილებელია, რომ ეს ბიოწარმოების პროგრამა იყოს არამხოლოდ გარდამავალ ეტაპზე, არამედ რაღაცა პერიოდი გაგრძელდეს. სულ მინიმუმ 5 წელი შეეძლოს ფერმერს ამით სარგებლობა, იმიტომ რომ 3 წლის შემდეგ დაუშვათ, როდესაც ეს რიგ შემთხვევაში 3 წელი ჭირდება იმისთვის, რომ ბიო სერტიფიკატი მიიღო. ამ შემთხვევაში 3 წლის შემდეგ თუ შეგიწყდება დაფინანსება, შენ ჯერ ახალი მიღებული გაქვს სერტიფიკატი, ჯერ არ ხარ ბაზარზე გასული, გჭირდება კიდე ხელშეწყობა. ბაზარზე წვდომის ხელშეწყობაა საჭირო. საჭირო ასევე მნიშვნელოვანია, რომ სტანდარტები იყოს დაცული, არ იყოს დაუშვათ დავალდებულება იყოს სხვა ფერმერების, ვინც წამოს, რომ არ დააბინძუროს ის სავარგულები, რომელიც ბიოწარმოებები იმართება. ხშირ შემთხვევაში, მაგალითად, მეთხილეთა ასოციაცია არის ჩვენი წევრი, სადაც 700 ბიო მეურნეა გაერთიანებული, მიუხედავად მოახერხეთ ეს, რომ ესე ჯერჯერობით აქვთ მათ სერტიფიკატი, ეს პროგრამის ფარგლებში ფინანსდებოდა მათი სერტიფიცირება, თუმცა ეს პროგრამა ახლა თავდება და სახელმწიფოდანაც უშუალო დახმარება ზუსტად ამ ბიოწარმოების ან სერტიფიკატის აღების მხრივ, როგორც ჯგუფისთვის, ასე იმდენად მიზერულია, რომ პრაქტიკულად ამას არანაირი აზრი არ აქვს. და სხვა აი ჯგუფებისთვის სერტიფიცირების ხელშეწყობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აი საექსპორტო პროდუქციისთვის, ასეთი ჯერჯერობით არ არის და აი ამ თემაზეც ვსაუბრობთ, იმიტომ რომ შიდა კონტროლის სისტემით შესაძლებელია, რომ ძალიან გაიაფთეს სერტიფიცირების ხარჯები, მაგრამ აქაც საჭიროა სახელმწიფო ხელშეწყობა იმ ასოციაციებს, წარმოებელთა იმ ასოციაციებისთვის, რომლებიც ამ სტანდარტს ნერგავენ. და ეს არის არამარტო ის, რომ საექსპორტოდ გავა ისეთი პროდუქცია, რომელიც ბევრად მაღალი ღირებულების იქნება. ჩვენ ხო არ ვართ ის ქვეყანა, რომელსაც გვაქვს უზარმაზარი ტრამალები, სადაც მოვიყვანთ ია პროდუქციას. ჩვენ მხოლოდ ხარისხიანი პროდუქციის შეგვიძლია, რომ მსოფლიოში გავიდეთ, მსოფლიო ბაზარზე წარმოვიდეთ. მან მაინც კარგი ტენდენცია, რომ ზრდადია წლიდან წლამდე იმ ფერმერთა რიცხვი, რომელიც სწორედ ამ ბიომეურნეობებს ქმნიან ქვეყანაში. მაგრამ ძალიან მცირე ზრდადი და ძირითადად თუ შევხედავთ, ეს არიან მეღვინეები, რომელთაც მადლობა ქალბატონ მარიამ. დიახ, ადგილობრივი ბაზრისთვის თითქმის არაფერი არ არის. ჩვენი ორგანიზაცია ხშირ შემთხვევაში საკმაოდ ძვირი სიამოვნება სერტიფიცირების ხარჯზე. კი ბატონო, ქალბატონო მარიამ, სამწუხაროდ დრო არ გვაქვს, ჩვენ სხვა ფორმატში აუცილებლად შევხვდებით ამის პირობას გაძლევთ. მადლობა, რომ ესე ღიად საუბრობთ ამ პრობლემაზე. გემშვიდობებით, მარიამ ჯორჯაძე, ელკანას დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი.